გადაცემა ერთი დღე სოფელში გომარდულს სტუმრობს. 2026 წლის პირველი გადაცემა გვსურს აჭარის ულამაზესი მთებიდან დავიწყოთ. ზამთარში აქაურობა ზღაპარს ემსგავსება. დათოვლილი სახლები და ულამაზესი მთები განსაკუთრებულ ატმოსფეროს ქმნის. სწორედ აქ არსებული რელიეფი და კლიმატი გახდა იმის წინაპირობა, რომ ეს სოფელი სამთო სათხილამურო კურორტად ჩამოყალიბებულიყო. თუმცა ყველაფერი ჯერ ისევ განვითარების ეტაპზეა. მოდით, ერთად ვიმოგზაუროთ სოფელ გომარდულში და ერთად ვნახოთ თუ როგორია აქაურების ერთი ჩვეულებრივი დღე. სოფელი გომარდული ზღვის დონიდან 1200 მეტრ სიმაღლეზე მდებარეობს და ბათუმიდან 80 კილომეტრით არის დაშორებული. მას აღმოსავლეთით სოფელი ბარათაული, დასავლეთით ჭალა, ჩრდილოეთით წანკალაური, სამხრეთით კი სოფელი ზემოხევი ესაზღვრება. სოფელი გომარდული შუახევის მუნიციპალიტეტში არც თუ ისე პატარა სოფელია, სადაც ზამთარ-ზაფხულს 20-დან 45 კომლამდე ცხოვრობს. სოფელი გომარდული შუახევის მუნიციპალიტეტში მდებარეობს. ბათუმი ადიგენის გზიდან შუახევის მხრიდან 8 კილომეტრია სულ რაღაც. სოფლის სახელწოდება მოდის გომარდული გომიდან. გომი ეტიმოლოგიურად ნიშნავს საქონლის სადგომ ადგილს. ჩემო აჭარაში მას ყიშლას ეძახიან სხვათა შორის. არის მეორე ვარიანტიც ამ სოფლის სახელწოდების. მეზობელი სოფლიდან, როცა დაღლილი დაქანცული მგზავრი სოფელში შემოსულა, უთქვამს მას, რომ ეს როგორ გავიმართეო ეს. აი აქედან გამართული, გომარდული უნდა მოდიოდეს. ნუ ორივე ვარიანტს, რა თქმა უნდა, აქვს არსებობის უფლება. სოფელი გომარდული მოხსენებულია ქართლის ცხოვრებაში. ერთ-ერთ ადგილას იქ ნათქვამია, რომ იგი გომარდად დაადგინესო. ნუ მკვლევარები ფიქრობენ, რომ გომარდულზეა საუბარი. ნუ გომარდულს დაახლოებით ასე 250-300 წლის ისტორია აქვს. ნუ ახლა პირველი მცხოვრები, რომელიც სოფელში შემოსულა, უნდა იყოს მე-18 საუკუნის, აი მე-17 საუკუნის ბოლო და მე-18 საუკუნის დასაწყისი. და ზუსტი ისტორიული ცნობა ქუთაისის მუზეუმში გვაქვს ნაპოვნი 1911 წლის, სადაც მოცემულია, რომ გომარდულში 19 კომლია 75 მცხოვრებით. ნუ შემდეგ, რა თქმა უნდა, თანდათან მოსახლეობის რაოდენობა გაიზარდა. პირველი მცხოვრები სოფელში შემოსულა წყაროთიდან, აი ჩვენი მეზობელი სოფლიდან, მჟავანაძეები ყოფილან. მჟავანაძეებს მოჰყოლიათ სხვები, ზემოხევიდან აქ შემოსულან ქარცივაძეები. მე-20 საუკუნის ცოტა უფრო ადრე და მე-19 საუკუნის ბოლო ხანებში სოფელ ჭალიდან, ჩვენი მეზობელი სოფლიდან, აქ შემოსულან ბერიძეები, ჭაღალიძეები, ქათამაძე კიდევ ერთი ქათამაძე ჰყავს აქ კიდევ სოფელში, მეორე ქათამაძე ჰყავს კიდევ ჭვანიდან შემოსულია, ვარჯენაულიდან. აქ კიდევ ჰყავს ერთი გვარი ხალვაში, რომელიც სოფელ გეგელიძეებიდან არის შემოსული. ჯაყელები შემოსული არიან ჭალიდან. ყიფიანები ჰყავს კიდევ, ყიფიანები შემოსული არიან 1904 წელს ჭვანიდან ისინი. სოფელში ჰყავს კიდევ დარჩიძეები და დუმბაძეები, ჩანჩხალოდან არიან შემოსული. სულ 17 გვარის ხალხი. ბევრი რამ შეიცვალა ჩვენ სოფლებში. ბევრი სიახლეები დაინერგა, განსაკუთრებით ზემომთიან აჭარაში და უფრო მე მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ გამოიკვეთა პრიორიტეტად ტურიზმი და გომარდულზე შეჩერდა ამ დროს არჩევანი. ეხლა რატომ გომარდული? გომარდულზე იმიტომ რომ ბუნება, რელიეფი, მდებარეობა, თოვლის ხარისხი და რაც მთავარია მანძილი ცენტრალური გზიდან და რაიონული ცენტრიდან. ეს ისეთი ადგილია ჰაერით, განსაკუთრებით სიმაღლით. ეხლა შუახევში რომ მოდიხარ და მერე ცენტრალურ გზას რომ გადმოსცდები, იქიდან 8 კილომეტრია აქამდე, მაგრამ 8 კილომეტრს რომ ამოდიხარ, სულ სხვა სამყაროში ხარ უკვე. თოვლიანი ადგილია ეს, აქ თოვლის საფარი 5 მეტრამდე აღწევს საშუალოდ. ეხლა სადაც ეხლა ჩვენ ვდგავართ, აქ არაფერი არ იყო. მოიყვანეს სასმელი წყალი, კეთილმოწყობილი იქნა გზა თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად, აშენდა შენობები და ერთი სიტყვით საქმე წამოიწყო. ყინული დაიძრა და დაიწყო სათხილამურო სპორტის განვითარება. ბოლო 10 წლის განმავლობაში უკვე ჩაერთვნენ ამ საქმეში ადგილობრივი ბიზნესმენები თავიანთი ძალებით ააშენეს აპარტამენტები, დაახლოებით 15 უფრო მეტი შენობა, რომელიც განსაკუთრებული დატვირთვით მუშაობს ზამთარში და ზაფხულშიც არაკლია ვიზიტორი. პერსპექტივა ძალიან დიდია. დაგეგმილია უფრო სწორად სპორტული კომპლექსი აქეთ ჭათების უბანი არის ამ მიმართულებით. ახალი გზები უნდა გაიჭრას აი იქით უფრო გრძელი და უფრო სწრაფ დაშვების შესაძლებლობით. შესაბამისად, ყველამ უნდა ვიზრუნოთ იმისათვის, რომ განვითარდეს და კეთილმოეწყოს. სოფელ გომარდულში პირველი დაწყებითი სკოლა 1934 წელს გაიხსნა. თავიდან სწავლა-განათლება ადგილობრივთა ოჯახებში მიმდინარეობდა. შემდეგ კი ცხრაწლიანმა საშუალო სკოლამ სოფლის ცენტრში გადმოინაცვლა. სკოლა საჯარო 2005 წელს გახდა და დღეს აქ სამწუხაროდ მხოლოდ ორი მოსწავლე სწავლობს. მოწყალე მებუებრო, მკვლავებელი მეომარი ნიშნავს წინამჭევრი ადამიანი. მახასიათებს მჭევრმეტყველია რა. შემდეგი. მუშაობდა დააწესეს გადასახადები. ის იყო, როცა გაიზარდა, ისავი უფრო ლამაზი გახდა. გახდა. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხართ? მადლობა, კარგად, თქვენ როგორ ბრძანდებით? გაიხარეთ, მადლობა. თქვენ ხომ კარგად ბრძანდებით? რა ვქნათ, ვართ. ჩვეულ რეჟიმში ვატარებთ გაკვეთილებს. გაიხარეთ. მიხარია, რომ მიუხედავად მოსწავლეების სიმცირისა, მაინც ახერხებთ და გაქვთ ენთუზიაზმი, რომ ჩაატაროთ გაკვეთილი. ენთუზიაზმი ყოველთვის გვაქვს, ჩვენ ისეთი სპეციალობა გვაქვს, ისეთი შემართებით ვმუშაობთ, რომ მომავალი თაობის აღზრდას, განათლებას ვემსახურებით, მათ პიროვნებად ჩამოყალიბებას ვემსახურებით და აქ რომ ენთუზიაზმი არ იყოს, აქ რომ სიყვარული არ იყოს ჩვენი საქმისადმი, ალბათ ვერ შევძლებთ ვერაფერს. ისე ყავთ ორი მოსწავლე და რომელი კლასები გაქვთ შევსებული? შევსებული გვაქვს დაწყებითი საფეხური, მეორე და მეხუთე კლასი. 2005 წელს, როცა მე დირექტორი გავხდი ამ სკოლისა, 84 მოსწავლე მყავდა. აი შემდგომ პერიოდში თანდათან დემოგრაფიული მონაცემების შემცირების გამო, ანუ შობადობა შემცირდა სოფელში, მიგრაცია მოსახლეობისა ბარში, ქალაქში, ბარის სოფლებში. აი ამ მიზეზების გამო თანდათან კონტინგენტი შემცირდა, იკლო და დღეს ორი მოსწავლე გვყავს, მაგრამ აი ეს ადამიანური რესურსი, ის სასწავლო რესურსი, რაც სკოლას გააჩნია, მატერიალურ-ტექნიკური ბაზა თუ სხვა, აი მოსწავლეთა ტრანსპორტირება, აი ეს ყველა სიკეთე, რითაც სარგებლობს დღეს ჩვენი აღსაზრდელები, გვაძლევს იმის საშუალებას, რომ სასწავლო პროცესმა უწყვეტ რეჟიმში გააგრძელოს ფუნქციონირება. სკოლას, როგორც ვიცი, საკმაოდ დიდი ისტორია აქვს. დიახ, დიდი ისტორია აქვს. 1934 წლიდან 1934 წლიდან ფუნქციონირებს სკოლა. 34 წელში გაიხსნა დაწყებითი სკოლა, დაწყებითი სკოლა და რადგან იმ დროისათვის სკოლის შენობა არ არსებობდა, ასე როგორც კონკრეტულად სკოლის შენობა, კერძო პიროვნებების სახლებში გაიხსნა. ორ სახლში გაიხსნა, ეს იყო კარლო ქარცილაძისა და მევლუდ ბერიძის სახლები. პირველი მეორე კლასი ფუნქციონირებდა კარლო ქარცილაძის ოჯახში, მესამე და მეოთხე კლასი მევლუდ ბერიძის ოჯახში და მოვლინებული მასწავლებლებია ასწავლიდნენ და პირველი მასწავლებლები, რომლებიც აქ მოღვაწეობდნენ, რომ არ შემეშალოს გვარები, ამიტომ მოვიშველიებ ჩანაწერს, იყვნენ შალვა და მისი მეუღლე ნინო მიქაძეები და გრიშა და მისი მეუღლე ქსენია კაჭარავები. დიდი ხნის განმავლობაში მოღვაწეობდნენ თან აქ, ესენი იყვნენ ოლია პერტაია და ლეონინა ჯანგველაძე. ადგილობრივებმა როდის დაიწყეს? აი ზუსტად ესეც უნდა მეთქვა, ადგილობრივი კადრი, თან ქალი იყო ეს პიროვნება, 1956 წელს დაიწყო მუშაობა. ჟუჟუნა ჯაყელი იყო ეს. დამთავრებული ჰქონდა ხულოს პედაგოგიური სასწავლებელი და პირველად ადგილობრივმა კადრმა ჟუჟუნა ჯაყელმა დაიწყო მუშაობა და სხვათა შორის 62 წელი მოღვაწეობა ამ ქალბატონმა ამ სკოლაში და იყო აჭარის დამსახურებული მასწავლებელი. სკოლა დღესაც არის 9 წლიანი. კი, 9 წლიანი, 9 წლიანი საბაზო სკოლა არის, საბაზო. ორი საფეხურია, დაწყებითი და საბაზო საჯარო სკოლა. შემდეგ სად მიდიან? სად ბარათაულში აგრძელებენ, ან ბარათაულში ხან ქალაქის სკოლებში გადადიან და იქ აგრძელებენ საშუალო სკოლაში სწავლას. ორი მოსწავლე კი ყავთ, მაგრამ აი მასწავლებელი რამდენია? მასწავლებელი ამ ეტაპზე 7. როგორია, როცა ხარ კლასში ერთი მოსწავლე? ძალიან ცუდია, მაგრამ რა სიზა. რა აქვს დადებითი და რა აქვს უარყოფითი? დადებითი ის აქვს, რომ ბავშვები როცა ბევრი არიან კლასში, ჩხუბობენ ხან ჯერ კიდეც, მაგრამ როცა არ არიან, არ ჩხუბობენ ბევრი, მაგი არის კარგი. სულ რომ გაკვეთილს გთხოვს მასწავლებელი და სხვა შემცვლელი არ ყავს. მასწავლებელი იმიტომ გთხოვს, შენ თვინ უნდა ისწავლო და მაგიტომ გთხოვს მასწავლებელი გაკვეთილს. და რა გინდა რომ გამოხვიდე? პროფესია თუ გაქვს არჩეული? ორი მინდოდა, ან ექიმი და ან ფეხბურთელი მინდა გამოვიდე. მაგ ორიდან ერთს ავირჩიო. მე დარწმუნებული ვარ, შენ ძალიან მაგარი ექიმი გამოხვალ და დარწმუნებული ვარ, კარგი ექიმი გამოვალ, რომ აი ამ სკოლის კედლებში 9 ექიმი აღიზარდა. ეს იქნება მეათე. ხო და და ნამდვილად მჯერა რომ იქნება მეათე ექიმი. მეგობრებო, დაიმახსოვრეთ ეს ბავშვი კარგად. მეხუთე კლასელი ანრი, რომელიც არის ერთადერთი მეხუთე კლასელი ამ სკოლაში, ის აუცილებლად გახდება წარმატებული ექიმი. სოფელი გომარდულიდან. სოფელი გომარდულიდან, კი ბატონო. აბა, აღარ შეგიშლით ხელს, დაგემშვიდობებით, წარმატებები და ყველაფერი კარგი მინდა გისურვოთ, პირველ რიგში მოსწავლეების სიმრავლე. იმედი ბოლოს გვხვდებაო ნათქვამია, მაგ იმედით ვართ. ნახვამდის. ნახვამდის. გომარდული დღეს მხოლოდ ისტორიული სოფელი აღარ არის. ბოლო წლების განმავლობაში ის სამთო სათხილამურო კურორტად ყალიბდება და აი ამ ადგილს ძალიან ბევრი ვიზიტორი სტუმრობს. აქ არსებული რელიეფი და ბუნებრივი ტრასები იდეალური ადგილია თხილამურების მოყვარულთათვის. გამარჯობა! გამარჯობათ! როგორ ხართ? კარგად, თავად როგორ ბრძანდებით? არაჩვეულებრივად ვარ. ძალიან კარგი. ცოტა მიჭირს აქ სიარული, მაგრამ განწყობა არის საუკეთესო, იმიტომ რომ ძალიან კარგი თოვლია, კარგი ამინდი გვაქვს. ძალიან კარგია. და რაც მთავარია, შესაძლებლობა რომ ვისრიალოთ ამ შესანიშნავ კი ბატონო, კი ბატონო. 2005 წლიდან გომარდულის სამთო სათხილამურო ბაზა დაარსდა. გაიზარდნენ ძალიან კარგი პერსპექტიული ბავშვები, ჩვენ ვამეცადინებთ, ვასწავლით ბავშვებს. ყავს ვიზიტორები, დაინტერესებული არიან თხილამურზე დგომით, ბურანებზე კატავით. ძალიან ბევრი მოთხოვნა არის. ტრასა გვაქვს 300 მეტრა, მაგრამ არის შესაძლებლობა არის, რომ გაიზარდოს კილომეტრზე ავიდეს, რაც უფრო მეტი ინტერესი გაჩნდება ვიზიტორების და უფრო მეტი ბავშვები დაინტერესდებიან, რომ ჯანსაღად გაიზარდონ და რა თქმა უნდა, სოფელ გომარდულს ასეთ ლამაზ ბუნებას ძალიან ბევრი ვიზიტორები ეყოლება დარწმუნებული ვარ. ნამდვილად იმსახურებს ეს სოფელი. იმას, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა გაიგოს ამ ულამაზესი ადგილის შესახებ და მე დარწმუნებული ვარ, ჩვენი გადაცემის ნახვის შემდეგ თქვენ სოფელს ბევრი თხილამურის მოყვარული ესტუმრება. აქ არის ეს სათხილამურო 300 მეტრიანი ტრასა, როგორც ვიცი. დიახ. სადაც შესაძლებელია როგორც უფროსმა, ასევე პატარა ბავშვმა დამწყებმა 4 წლიდან შეუძლია ბავშვმა, აქ გვყავს ინსტრუქტორები. უსაფრთხოდ ერთი საათის განმავლობაში შეუძლია რომ ბავშვი დააყენონ ტრასაზე და თავისით ჩამოზრიალდეს. შესაძლებელია იქირაონ. რა თქმა უნდა, თხილამურებით. ყველა აღჭურვილობა არის იმისთვის, რომ უსაფრთხოდ შეძლოთ. უსაფრთხოდ თხილამურები გვაქვს, თავისი შესაბამისი ბატინკები, ჯოხები, მთლიანად აღჭურვილობა ყველაფერი არის, რაც ვინც არ უნდა მოვიდეს ტურისტი, სრულიად კმაყოფილი გომარდულიდან ჩვენ მთიდან წავა აუცილებლად რა. ხო და რომ არაფერი სჯობს ზღვის დონიდან 1200 მეტრ სიმაღლიდან სრიალს, მე მინდა რომ ასე ვთქვათ, თქვენი აღჭურვილობა მათხოვოთ. აუცილებლად და მეც თვითონ გამოგყვებით. ერთად ჩამოვსრიალდეთ. უსაფრთხოდ რა ჩამოვსრიალდეთ. აბა წავედით. წავედით. მე როგორც ექსტრიმის მოყვარული, ამ შანსს ხელიდან ნამდვილად ვერ გავუშვებ. მით უმეტეს შეუძლებელია, როცა ასეთ შესანიშნავ რელიეფს და ტრასას ვხედავ და მეც გამოვცდი საკუთარ შესაძლებლობებს. იმედია, ჯანსაღად ჩამოვა. აი ასეთი იყო ჩვენი პირველი გაკვეთილი და დარწმუნებული ვარ, სადღაც ორი-სამი გაკვეთილი და ყველაფერს იდეალურად შევძლებ. და არა მარტო მე, არამედ თქვენც, ვინც ამ კურორტს ესტუმრებით. მე ამ სპორტში დიდი ხანია ვიღებ მონაწილეობას, დაახლოებით 10 წელია. ამ სპორტზე ძლიერ შეყვარებული ვარ და ძალიან გამიხარდება თუ ახალგაზრდა თაობები ამ სპორტს მიყვება და ეს სპორტი დიდი ხანი იქნება. პირველად როდესაც სრიალი დავიწყე, ვიყავი 13 წლის. ძალიან ბევრი ვიწვალე რომ მესწავლა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თავიდან მიჭირდა, სულ ვიმტვრეოდი და რაღაცა და ვფიქრობ, რომ დიდი პერსპექტივა აქვს განვითარდეს და იყოს ცნობილი ეს სოფელი. გომარდული შედის ჭვანის ხეობაში. მე თვითონ ჭვანის ხეობიდან ვარ და საერთოდ ბავშვობიდან გომარდული იყო ჩემი ინსპირაცია. როდესაც მე მოვხდი, ესე იგი, აღნიშნულ მუნიციპალიტეტში გამგებლად, ჩემი პირველი, ეს იყო 2004 წლის დეკემბერი, აი ჩემი პირველი ოცნებას მაშინ შეიძლება ითქვას შევასხი ფრთები. ვინაიდან მინდოდა რომ გომარდულში ჩამოყალიბებულიყო ზამთრის სპორტის სახეობების განვითარება და კონკრეტულად სამთო სათხილამურო სპორტი მაგრამ ამისათვის ძალიან რთული იყო, ვინაიდან იმ პერიოდში გომარდულში არანაირი გზა არ იყო, ფაქტიურად საჭირო იყო ზამთარში ღონისძიებების მოწყობა, რომ დამერწმუნებინა საზოგადოება და დაინტერესებული ორგანიზაციები, რომ გომარდული არის მომავალი პოტენციური სამთო სათხილამურო კურორტი. 2004 წლის დეკემბერში დავიწყეთ ამაზე ზრუნვა, მაგრამ საჭირო იყო რაღაც დასკვნა სპეციალისტების მიერ, ამიტომ მოვიწვიეთ სპეციალისტები თბილისიდან, მოვიწვიეთ კლიმატოლოგები, რადიოლოგები, გეოლოგები, შეისწავლეს გომარდულის ტერიტორია, მისი რესურსი და მათ მოამზადეს დასკვნა, რომ გომარდული სრულიად შეესაბამება ესე იგი ზამთრის სპორტის სახეობების განვითარებისათვის საჭირო რესურსებს და გომარდულში შეიძლება ჩამოყალიბდეს მომავალი საზამთრო კურორტი. მათ ისეც კი თქვეს, რომ გომარდული ძალიან გავს ამ მხრივ შვეიცარიის კურორტ დავოსს. ყველაზე მთავარი რაც იყო, საჭირო იყო გომარდულზე გზის დაგეგმვა, რომელი დაგეგმვაც ჩვენ მოვახდინეთ სხეფის მხრიდან, ვინაიდან სხეფი არის სამხრეთის ფერდობი, სამხრეთის ფერდობზე ყოველთვის არის ასე ვთქვათ, გზა ხელმისაწვდომი და უკვე ღორექეთის, ეგრეთ წოდებული ღორექეთის. გადასახედიდან უკვე პირდაპირ შედიხარ გომარდულში და უკვე იწყება პირდაპირ ორი მეტრო ნახევარი, 2 მეტრო თოვლის საფარი. ჩამოყალიბებული იქ აჭარის სათხილამურო ფედერაცია, რომლის პირველი ვიცე-პრეზიდენტიც გახლდით მე და ჩამოვაყალიბე აჭარის სათხილამურო ნაკრები გომარდულისა და ქედლების ბაზაზე. ნუ რა თქმა უნდა, გომარდულში განვითარდა საოჯახო სასტუმროები, განვითარდა საოჯახო ტიპის სასტუმროები, ასევე კერძო სექტორმა დაიწყო ესე იგი საოჯახო სასტუმროების ფორმირება, მათთვის უკვე გახდა გომარდული მიმზიდველი პროდუქტი არა მარტო ზამთრის სეზონზე, არამედ ზაფხულის სეზონისთვისაც. და ახლა გომარდული უკვე არ უჩივის ტურისტების რაოდენობას. We are from Israel. ჩვენ ისრაელიდან ჩამოვედით. ჩემ ძღოლთან ერთად ამოვედით აქ. საოცარი ადგილია. უყურებთ თოვლს, ვერთობით. კარგი ხალხია, ლამაზი ხედები და აქ აუცილებლად დავბრუნდებით. Yeah, we come back, we come back. Because Georgia is beautiful, very beautiful. გომარდულში პირველი თოვლი მოდის დეკემბრის დასაწყისში და აქ თოვლიანი ამინდები გრძელდება მარტის ბოლომდე. ეს არის იდეალური ადგილი იმისთვის, რომ ამოხვიდეთ, დაისვენოთ, ითხილამუროთ და ასევე ამ თოვლმავალი ბურანით ისიამოვნოთ. მე პირადად დღეს აქ არაჩვეულებრივი ერთი დღე გავატარე და იგივეს გირჩევთ თქვენც. სოფელ გომარდულში წლების განმავლობაში არაერთი საოჯახო სასტუმრო და კოტეჯი აშენდა. აქაურები მაქსიმალურად ცდილობენ სოფლად ტურიზმის განვითარებას და ვიზიტორების მოზიდვას. როგორც გვითხრეს, ეს კურორტი მალე არა მხოლოდ ზამთარში, არამედ წელიწადის ნებისმიერ სეზონზე უმასპინძლებს სტუმრებს. გამარჯობა! გამარჯობა, გამარჯობა ნათია. როგორ ხარ? კარგად, შენ როგორ ხარ? გაიხარე, მადლობა. გამიხარდა თქვენი ვიზიტი გომარდულში. მეც მიხარია, რომ 12 წლის შემდეგ ისევ შედგა ჩვენი სტუმრობა სოფელ გომარდულში. მობრძანეთ დაგათვალიერებინებთ ჩვენს კოპწია სახლებს. კეთილი იყოს ჩვენი ფეხი თქვენს კოტეჯში. ეს პირველი სართული, მისაღები სივრცე. ბუხარი გვაქვს, სამზარეულო და დასასვენებელი ადგილი, დასაჯდომები. მეორე სართულზე გვაქვს 4 ნომერი. ერთ კოტეჯში ერთდროულად თავსდება 10 ადამიანი. ყველა სახლი არის იდენტური, ერთი და იგივე რაოდენობის ადამიანებს იტევს. ეს არის დიდი მისაღები ოთახი, მოსასვენებელი ოთახი. სამეგობრო შესანიშნავ დროს გაატარებს. გადასარევი ადგილია დაბადების დღეების ასაღნიშნავად მეგობრებისთვის დასასვენებლად. და ეს ბუხარი, ამ ბუხართან სხვათა შორის მთავარი კომპონენტია გომარდულში სითბოსთვის. ერთ დროს ძალიან მიყვარს და ძალიან სასიამოვნოა, როცა გარეთ თოვს და შენ ბუხართან ძალიან კარგი ხედები და ძალიან კარგი გარემო. აი ხედი ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს. აი აქედან შესანიშნავი პანორამული ხედები იშლება. პანორამა გომარდული ჩვენი ახალი გვაქვს და სამი თვის წინ გავაკეთეთ პანორამა გომარდული ჩვენი ხედებიდან გამომდინარე, რა შემეძლო რომ სხვა სახელი დამერქმია. ბევრი არ გვიფიქრია. პირველი რაც თავში მომივიდა ეგ არის რომ პანორამა გომარდული არის ჩვენი გვერდი. ზემოთ არის საძინებლები. კი ბატონო, დავათვალიეროთ. და ერთდროულად სამი კოტეჯი გაქვთ, ხო? ხუთი კოტეჯი გვაქვს. ხუთი კოტეჯი. ხუთ კოტეჯში ალბათ 50 ადამიანის ხუთ კოტეჯში 62 ადამიანის გამასპინძლება შეგვიძლია. ორი კოტეჯი გვაქვს 16 ადამიანზე, ერთსაწოლიანები და სამი კოტეჯი გვაქვს 10 ადამიანზე თითოეული. ძირითადად ისე საიდან გստუმრობენ და რამდენი დღით წელს მყავდა ძირითადად ქართველები, ჩვენი ადგილობრივი დამსვენებლები, ბათუმიდან და თბილისიდანაც. რა მოსწონთ აქ? ბუნება და საჭმელი. თუმცა კომფორტი არის უმნიშვნელოვანესი. აუცილებლად. პირველ რიგში ვზრუნავთ ჩვენი სტუმრების სითბოზე, რომ თბილად და კომფორტულად მყუდრო გარემოში დავასვენოთ. ხედი აქ ისევ გვხდება და შემოვდივართ ეს ჩვენი პირველი ნომერი, ორ ადამიანზე გათვლილი. გვაქვს დიდი გეგმები და სამომავლოდ უკეთეს კომფორტს და გარემოს შევთავაზებთ ჩვენს სტუმრებს აუცილებლად. მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანი გესტუმრებათ ჩვენი გადაცემის ნახვის შემდეგ და გაუხარდებათ, რომ თქვენმა კოტეჯებმა ისევ დაიწყეს ფუნქციონირება. ასეთი შემართებით. ყველას უხარია. ყველას გვიხარია. ადგილობრივებს მართლა ძალიან უხარიათ, რომ რაღაცა პატარა მოძრაობას აღვადგენთ გომარდუნში და მადლობა თქვენ, რომ თქვენ სოფლის შესაძლებლობებს ასე კარგად იყენებთ. ვცდილობთ, შევეცდებით მაქსიმუმს გავაკეთებთ, რომ ჩვენი კურორტი დავაყენოთ ფეხზე. მე ახლა მივდივარ სოფელ გომარდულში არსებულ ერთ-ერთ საოჯახო ტიპის სასტუმროში, რომელიც აქ 2015 წლიდან ფუნქციონირებს. როგორც გვითხრეს, მსგავს სახლებში ერთდროულად 10-15 სტუმრის მიღებაა შესაძლებელი და მოდი გავიგოთ, რას თავაზობენ აქაურები სოფელში ამოსულ ვიზიტორებს. ბატონო ნუგზარ, გამარჯობათ. როგორ ბრძანდებით? მადლობ, ჩვენ როგორ ბრძანდებით? გაიხარეთ, მადლობა. ჩვენც მადლობა მობრძანებისათვის. მიხარია, რომ ასე ამაგრებთ სოფელს და არტოვებთ თქვენს ულამაზეს გომარდულს. რა თქმა უნდა. იდეა როგორ გაგიჩნდათ? როგორ გააკეთეთ, რამდენი ნომერი გაქვთ და რას თავაზობთ სოფელში მოსულ სტუმარს? რა თქმა უნდა, ჩვენ 2015 წლიდან იდეა გაგვიჩნდა, რომ როგორც ჩვენ სოფელში დაარსდა საცურაო კოტეჯები, რესტორანი, გასართობი ინვენტარიც და ჩვენც იდეა გაგვიჩნდა, არა მარტო მე, არა მარტო მთლიან სოფელს. მე მაგალითად ვღებულობ 10-დან 15 სტუმარს ვღებულობთ, ბურანი, თხილამურები გვაქვს. ეს შედის თავისთავად იმ ფასში, რომ მომსახურებაში. მომსახურებაში შედის ეს თხილამურიც, ბურანიც. ერთი ღამის ღირებულება რა არის თქვენთან? ერთი ღამის ღირებულება არის ჩვენთან დაახლოებით 60-70 ლარამდის მათი ჭამით და ჩვენი კვებით 100-120 ლარი. იმედები გვაქვს, რომ მთავრობის მხრიდანაც ცოტა კი არა დახმარება გვინდა, რომ უფრო განხორციელდეს განათკა პატარა გვაქვს. აუცილებლად იქნება, მე დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ როცა კურორტია, უნდა იყოს ამას პლუს ქალაქიდან მაქსიმუმი 2 საათი ჭირდება მანქანით რომ ამოვიდეს, ამოვა რესტორანი გვაქვს, გასართობი გვაქვს, ბურანები გვაქვს, თხილამურები გვაქვს, ანუ ქალაქიდან ახლოს ვართ. ეგ არის თქვენი პრიორიტეტი. კი. ძალიან დიდი მადლობა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი უკეთესობისკენ შეიცვლება, წარმატებები და ბევრი სტუმარი. მადლობა თქვენც, გაიხარეთ. მადლობა რომ გვესტუმრეთ. ზაფხულშიც გესტუმრებით. ზაფხულში უფრო სასიამოვნო სანახაობა იქნება გომარდული. სოფელ გომარდულში დღემდე ინარჩუნებენ ტრადიციული ცხოვრების წესს. ეს არის ხელსაქმე, რომელშიც აქ მცხოვრებ ქალბატონებს დროის დიდი ნაწილი გահყავთ.. შეიძლება? მობრძანდით. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? კარგად. როგორი სიცივეა თქვენთან? თოვლია და შესაბამისად სიცივე. სიცივეც არის, თუმცა სასიამოვნოა და ძალიან ლამაზია გარშემო ყველაფერი. როგორ ცხოვრობთ სოფელში ზამთარში და რით ირთობთ თავს? სოფელში ზამთარში ერთმანეთთან მივდივართ მეზობლები, დიდი თოვლი როცა არის, გზები გაგვყავს, მივდივართ ასეთი ნაკსოვებით, ნაქარგებით ვირთობთ თავს. ყავას შევექცევით, გადაცემებს ვუყურებთ. საყვარელ სერიალებს ვუყურებთ და ასე გაგვყავს დრო. მე რომ შემოვედი, ჩემი ყურადღება მიიპყრო აი ეგრეთ წოდებულმა დარუშკებმა, ამ ნაქარგებმა, რომელსაც მთიან აჭარაში ძველად ძალიან აქტიურად ქარგავდნენ და ამზადებდნენ ქალბატონები. აბა მითხარი, თქვენ როდის ისწავლეთ ეს საქმიანობა და რამდენად დიდი ენერგია სჭირდება? 15 წლის ვიყავი, რომ გამიტაცა ქარგვა, ქსოვა, კერვა. იმის მერე ქარგავ, ქსოვ. ამას რით აკეთებდით? აი რა ჭირდება ამის გასაკეთებლად? ამას ვაკეთებთ ფერადი ძაფებით. ჯერ ვხატავთ და მერე ვქარგავთ. ქალები როცა გათხოვდებოდნენ, აუცილებლად უნდა მოერთოთ საძინებელი აი ამ ნაქარგებით, მე ასე ვიცი. აი როგორი იყო ეს ტრადიცია რომ მოგვიყვეთ? მე რომ მოვედი არ მომიტანია და მერე გავაკეთე. რა გააკეთეთ თუ გახსოვთ? აგერ დავქარგე აგენი და ჩემი ოთახი მე მოვერთე თვითონ. ბავშვი ვიყავ იმ დროს, რა ვიცი და მერე გამიტაცა ქარგვამ და ქსოვამ. რამდენი წლის გათხოვდით და როგორ? გარიგებით თუ სიყვარულით? გარიგებით, 20 წლის ვიყავი რომ აქ მოვედი. და როგორი იყო შემდეგ თანაცხოვრება? ძალიან კარგი ახლა სოფლის ცხოვრება, ყველა მიცის როგორია. ხან გვიჭირდა, ხან გვილხინდა და ისე მოვედით ამ დრობამდე. თქვენ როგორ გათხოვდით რომ გვითხრათ და მზითვში რა მოიტანეთ? ჩვენც ასე, როგორც ქალბატონმა თქვა, ისე ვიყავით ჩვენც. მეც ვქარგავ, ვქსოვ. ვაკეთებ ყველაფერს და რა ვიცი. ვიმსახურებით ამ პროცესებს. აი რო გათხოვდით თქვენი მოქსოვილი წინდები თუ წამოიღეთ მზითვში? კი, წამოვიღეთ. ძველად ვქსოვდით, ვქარგავდით, სწავლისთვინაც არ გვეცალა, ისე დასაქმებული ვიყავით. როგორ შეადარებთ მაშინდელ დედამთილობას და ახლანდელ დედამთილობას? ახლანდელი დედამთილობა, რა თქმა უნდა, ადვილია. მაშინდელი დრო სულ სხვა იყო, უფრო ზედმეტი მომსახურება იგი იყო და ახლა ყველანაირად შეგიძლია რომ თავი ახლა თავისუფლება. თავისუფლება. ჩვენ ვიმსახურებთ. ეხლა თქვენ ემსახურებით რძლებს. ჩვენ ვიმსახურებით, რა გაუხარდებათ. ახლა უფრო თავისუფლებაა. ახლა რძალი დედამთილი არ არიან, მეგობრები არიან, უფრო მეტად ორ-ერთ ძალი მყავს და იმიდან გამომდინარე ჩემი აზრს ვამბობ და სხვაგან არ ვიცი. თქვენ რას აკეთებთ? რა არის ეს? რას ქსოვთ? ქსოვ მაგიდის საფარი. მაგიდის გადასაფარებელს ქსოვთ. ხო. ეს არის წაისნაკი, ხო? კი. და ამით უნდა მოქსოვოთ. ხო. რამდენ ხანში დაასრულებთ და რამდენად რთული პროცესია? ერთ ღამეზე ვქსოვ ყველაფერს. ეხლა ვის უქსოვთ? ახლა ბადიშეებს შვილიშვილებს. შვილიშვილებიც გყავთ? ხო. თქვენ რომ გვითხრათ, რამდენი წლის გათხოვდით და მზითვში რა წაიღეთ? 16 წლის ვიყავი, რო გავეთხოვე. წინდები, ნაქარგი, ნაქსოვი. რძლობა როგორი იყო თქვენ დროს? კარგი, რა თქმა უნდა. რა იყო მაშინ კარგი და რა არის ახლა უკეთესი? აი რომ მითხრათ? მაშინ შეფასება უფრო მეტი იყო, უფრო ზრდილობაც მეტი იყო. რა ვიცი, ყველანაირად ვემსახურებოდით ყველაფერს. ძლობა დედამთილთან უფრო ძნელი იმიტომ გამოდიოდა, რომ სულ ყველაფერის იმაში მათ მხრივ უნდა ყოფილიყავ. თუ კარგი ოჯახი გქონდა, სულ ძლობაც ადვილი იყო და დედამთილობა. რთული ცხოვრება იყო ძველად. ახლა ყველაფერი გაუმჯობესდა, ყველაფერი კარგად არის. მივხსნი ჩემ ბავშვობას, სხვა არაფერს არ შეძლებული ოჯახი მქონდა, კაი დედამთილი, მამამთილი, ქმარი, შვილი და ყველაფერი ნორმალურად მიდიოდა. მე გაჭირვება არ მიგწვნია. თუ შეიძლება რომ გავამახვილო ყურადღება ამ ულამაზეს ნაქარგზე, ეს რა არის? მე არტახი. ეს არის არტახი, აკვანს უკეთებდნენ, როცა ბავშვი დაიბადებოდა. აკვანში ვაწვენდით ადრე, ახლა კრავატები რომ არის, ისე არ გვქონდა. აკვანში ვზდიდით ბავშვებს. აკვანში ვზდიდით და აკვნის არტახი გადავჭირებდით და მაინც გინდა. ეს არის, ესე იგი, არტახი და ამით, როცა ასე ვთქვათ, შეკრავდით ბავშვს, აღარ გადმოვარდებოდა, ხო? არ გადმოვარდებოდა აქნიდან და მაგის მე მაგ. ეს ულამაზესი, რომ გვითხრათ, ნაქარგი. დედა, რა ლამაზია, რა ლამაზია, როგორი კარგია, ნახეთ. ეს არის ცხენზე შემჯდარი ქალბატონი. ეს არის დედაჩემის ნაქარგი. დედათქვენის. ხო, დედაჩემის ნაქარგი, აგი მე გამომატანა მზითვი. ანუ თქვენი მზითვია. ხო. აი ეს რამდენი წელია რაც ინახავთ? 40 წელიწადია აქ ვარ მე მოსული და დედაჩემი კაი ხნის და იქნება ეს 80 წელი დედაჩემი მე არ არის. გარდაცვლილი. ხო, გარდაცვლილია და მის სამახსოვროდ ვნახავ ამას, დღემდე ვნახავ და შევინახავ ჩემ სიცოცხლეში. მე დარწმუნებული ვარ, ყველაფერს გაუფრთხილდებით, შეინახავთ და შემდეგ თქვენს შვილებს და შვილიშვილებს გადასცემ. ეს წინდები, რომელიც ცივ ზამთარში არის შესანიშნავი და ყოველთვის არის მოთხოვნადი. ძალიან მიხარია, რომ ასეთი ყოჩაღი და ნიჭიერი ქალბატონები გაგიცანით. ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი, თუმცა მე მაქვს ძალიან ცოტა დრო, უნდა გავაგრძელო სოფლის დათვალიერება, ამიტომ დროს აღარ წაგართმევთ, დაგემშვიდობებით და წარმატებად ჯანმრთელობას გისურვებთ. თქვენც ასევე წარმატებები და თქვენც ჯანმრთელობა, დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. და კიდე გველოდებით. გაიხარეთ, აბა წარმატებები და ყველაფერი კარგი გქონოდეთ. მადლობა. ჩვენც კაი გოგო ხართ, მობრძანდით, რა მიგიღებთ აუცილებლად. გაიხარეთ, დაგემშვიდობებით. მადლობა. გაიხარეთ. ვიმყოფებით შუახევში, სოფელ გომარდულში, სადაც უნდა მოვამზადოთ ამ კუთხისთვის დამახასიათებელი ტრადიციული უგემრიელესი კერძი სინორი, რომელსაც დღეს ჩვენ ქალბატონი ნანი მოგვიმზადებს და დღეს სწორედ მის ოჯახში ვართ სტუმრად და გავიზიარებთ მის რეცეპტს. ნანი, მადლობა რომ გვმასპინძლობთ და აბა გვითხარით, როგორ ამზადებთ სინორს? მობრძანდით ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. სინორს ვამზადებთ. აი ბიშიფს გამოვაცხოთ და დავამზადებთ სინორის გასაკეთებლად. გვჭირდება კარაქი, ნადუღი. მე გემოვნების მიხედვით ახლა ვისაც როგორ უნდა, ცოტა ნიორსაც ვუშვობი. ნიორი ძალიან უხდება, ასე რომ მეც თქვენს გემოვნებას შევჯდები. დავწვავთ კარაქს. პირველ რიგში უნდა გავადნოთ კარაქი. კი. ეს არის სოფლის კარაქი, ნატურალური, კი, სახლის ნატურალური, არაფერი. სინორს განსაკუთრებულად უხდება. კარაქის გადნობის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია რომ აქ ჩავაწყოთ ფენები. ეს არის შენს მიერ გამომცხვარი, ხო? არანაირი ნაყიდი, არანაირი ნაყიდი, კი. ნატურალური, სახლში დამზადებული ფენები, რომლითაც უფრო გემრიელი გამოდის სინორი. სხვათა შორის სინორი არსებობს ტკბილიც. აქეთებენ ნიგოზში და დიახ. ტკბილს შაქართან ერთად. ძალიან არსებობს მაწვნითაც სხვათა შორის ნანი, იმიტომ რომ მე მუჰაჯირების სოფლებში მოგზაურობისას ანუ მე არ გამიკეთებია, ჩვენებურებმა მაწვნით გამასინჯეს და ძალიან მომეწონა. ნანი, გარდა სინორისა, რა ტრადიციული კერძები გიყვართ, რას ამზადებთ ხოლმე სოფელში? სოფელში მზადდება ძალიან ბევრნაირი კერძი, მაგალითად, ჩემს სტუმრებს ძალიან უყვართ აჩმა-ხაჭაპური, ბორანო, სინორი რა თქმა უნდა. ფხალობიო, უფრო აჭარულ კერძებს და არა რაღაც ისეთ, როგორც რესტორნებში მithმევ, იმისთვის მოდიან სოფელში, რომ დააგემოვნონ ადგილზე დამზადებული ნატურალური აჭარული კერძები და ბევრსაც ჩაუტარეთ მასტერკლასები და გვყავდა უცხოელი ვიზიტორები, რომელსაც ძალიან უნდოდათ ჩვენი კერძების მომზადებაში დასწრება და ბევრჯერ გაგვიკეთებია ასეთი მასტერკლასები. მე მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ თქვენ გაქვთ აქ საოჯახო სასტუმრო, სადაც მასპინძლობთ სოფელში ამოსულ სტუმრებს. უყავთ უამრავი ვიზიტორი, როგორც უცხოელი, ასევე ადგილობრივი სტუმრები და მათ ძალიან უყვართ თქვენს მიერ მომზადებული აჭარული კერძები. კი, ნამდვილად ასეა. არა მარტო დავუშვათ ჩვენი ქართველები, არამედ ძალიან ბევრი უცხოელ ვიზიტორებს ვუმასპინძლეთ, რომლებიც ყველა ნამდვილად კმაყოფილია და გვაქვს დღესაც. მიმოწერა და მოკითხვა და ერთმა ვიზიტორმა შეიძლება ამაყად ვთქვა, ძალიან ბევრი სხვა თავისი სამეგობრო მომიყვანა და ეს იმის ნიშანია, რომ ჩვენიდან გასული კმაყოფილი ვიზიტორი უკვე თავის მეგობრებს გაუზიარა თუ რა დახვდებოდათ ჩვენთან. და მე ამით უფრო ძალიან მეტი სტიმული და მეტი მოტივაცია მაქვს იმისთვის, რომ უფრო მეტი გავაკეთო და მეტი ვიზიტორი მივიზიდოთ და გავაფართოვო უფრო ჩვენი ბიზნესი. სწრაფად და რაც მთავარია, მარტივად მოვამზადეთ უგემრიელესი ტრადიციული აჭარული კერძი სინორი, რომელიც მე პირადად ძალიან მიყვარს და ერთ ამბავს გაგანდობ. 12 წლის წინ როცა პირველად ვიმოგზაურე სოფელ გომარდულში გადაცემის მოსამზადებლად, დავაგემოვნე უგემრიელესი სინორი და ის გემო დღემდე მომყვება და სხვათა შორის ძალიან ახლა გავსინჯავ, რომ ძალიან გემრიელი სინორი კეთდება. გეტყვით თუ იგივე გემოები გაქვთ შენარჩუნებული. აბა. და გავსინჯოთ. ხა ეს ცხელია. ძალიან გემრიელია. რეცეპტი იგივეა. იგივეა, კი, ნამდვილად. გემოც იგივეა და ისევ თამამად ვიტყვი, რომ ყველაზე გემრიელი სინორი მზადდება სოფელ გომარდულში. მოკლედ, თუ გინდათ რომ ტრადიციული კერძები დააგემოვნოთ, აუცილებლად უნდა ესტუმროთ შუახევის მუნიციპალიტეტს, სოფელ გომარდულს, სადაც ნანი ძალიან ტკბილად და თბილად გაგიმასპინძლდებათ. სოფელი გომარდული ჭვანის ხეობას მიეკუთვნება. აქაურებს კი სიმღერა და ცეკვა განსაკუთრებით კარგად გამოსდით. ანსამბლი ჭვანა არის იმის ნათელი მაგალითი, რომ ქართულ ფოლკლორს არ უწერია გადაშენება. დღეს ანსამბლის წევრები ჩვენთან ერთად იმყოფებიან და დარწმუნებული ვარ, ძალიან სასიამოვნო განწყობას შეგვიქმნიან. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენც რომ ასეთ ძალიან მნიშვნელოვან გადაცემას და ძალიან მნიშვნელოვან საგანძურს იღებთ და უნახავთ ყავებს. უღრმესი მადლობა თქვენ ერთგულებისთვის, ჩვენ წლები ამოვდივართ ერთად და მიხარია რომ შევძელით ამ მეგობრობის შენარჩუნება და ჩვენ მუდამ მზად ვართ, რომ თქვენი ნებისმიერი წარმატება გავიზიაროთ. მადლობა ძვირფასი გაირთავეთ. რა ხდება ახლა თქვენს ანსამბლში, რა გეგმები გაქვთ 2026 წელს, რომ გაგვანდოთ და ბოლოს გვითხრათ რას შეგვისრულებთ? სხვათა შორის ანსამბლი 2015 წლიდან არსებობს და დღეს გვქონდა ასეთი გასაუბრებელი ერთმანეთში, რომ 2026 წლის პირველი საწყისი ნაბიჯია, ანუ ამ წელში პირველად ჩავიცვით ფორმა და ეს ერთ-ერთი წარმატებული ნაბიჯია, ასე ვფიქრობთ და ეს წელიც როგორც სხვა წლებში უამრავი წარმატებები გვქონდა და მიღწევები გვქონდა, გეგმავთ რომ მსგავსი გავაგრძელოთ. აბა გვითხარით, რას შეგვისრულებთ დღეს, რა მოგვიმზადეთ? ჩვენ შეგისრულებთ დღეს ჩვენივე ხეობისთვის დამახასიათებელ შაირებს. ხო და აჭარულ მოტივზე ცეკვებსა და ანუ პოპურს რა, აჭარულ პოპურს. მოკლედ ძალიან სასიამოვნო მუსიკალური ნომერი გველოდება. აბა, სიამოვნებით. თქვენც თუ ჩაგვერთვებით, ძალიან კარგი გამოხდა. ისმაღილაი გვერდზე გვეხლა. დურსუნასი ეგანიო ხუსეინამ გაგორდა და მოაგონდა ზეგანიო. ანა ვანა ვანა და ჩემო ზეგნის ხანავო მოსავალი ბევრი ჰქონდა დათმა შეგვეჯამავო. ანა და ჩემო ბინა ლაღავო გაღმასანის მერიე მაიადრე მოგეღვანავო. ოცა. ასეთი მხიარული განწყობით ვასრულებთ სოფელ გომარდულში მოგზაურობას. ეს არის შუახევის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთი გამორჩეული სოფელი, რომელიც ბათუმიდან სულ რაღაც 2 საათის სავალ გზაზე მდებარეობს. ზღვის დონიდან 1200 მეტრ სიმაღლეზე არსებულ სოფელში ზამთარი, თოვლი არაჩვეულებრივ განწყობას ქმნის, ასე რომ სოფელი გომარდული თქვენს მოლოდინზეა.